ეს ავადმყოფი კი არ არის. კლიმაქსი აქვს და როგორ არ გადაუარა ამ მშობელ ძაღლს ამ კლიმაქსმა კაცმა, აი რომ გაგიჟდა და აგიჟებს ამ ქვეყანას და ამ რესპუბლიკას, რომ კანონი ვერ მიუღია იმას პარლამენტს, რომ ამან ვეტო არ დაადოს. იმიტომ კვერცხებს დებს ეს დედამოტყნული თუ რა ჯანდაბა არის ესა, რომ ყველაფერზე ამან უნდა დაასაქმოს და ყველაფერი ამან უნდა ჩააშხამოს რა. ბატონო გრიშა, ძალიან გთხოვთ, მაინც მე ვალდებული ვარ კორექტულობისკენ მოგიწოდოთ, ვიცი რომ ძნელი. შენ მომიწოდე და მე ვიტყვი ამას, კარგი? შენ მომიწოდე რომ შენ არავინ არ შეგეხოს და მე მაგის დედა შევეცი მაგისას, აჰა. ბატონო გრიშა, ძალიან გთხოვთ, აი. ეს ხო ძალიან მიყვარდა ეს, მე შევკები და ამან სულ გაათახსირა კაცო ეს ჩვენი ვითომ თავისუფალი დამოუკიდებელი, აი ისე მოგიტყა კარგი სტრაკი როგორც საქართველო დამოუკიდებელი არ იყო შენი წინაპრების ხელში და შენ გაძარცვული საქართველო კიდევ რა. არა, იცით რა არის? მე მესმის რომ।